მოგესალმებით, შემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც აი ეს ტარო გაიშლება თქვენთვის. ეზოთერული ტარო, ოშო ძენ ტარო. ეს უკვე თქვენთვის ნაცნობია. ძალიან გიყვართ, ვიცი. და მეც მიყვარს. და ეხლა თქვენთვის გაიშლება ტარო. ასეთ თემაზე. როგორ გესახებათ მომავალი? მომავლის პროგნოზი ოშო ძენ ტაროსგან. როგორ გესახებათ მომავალი? ნახოთ აბა, როგორ ხედავს თქვენს მომავალს ოშო ძენ ტარო? საინტერესოა, ხო? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვინც აირჩევს ახლა ამ ვიდეოს, აი ამ დასათაურებს, ვისაც აინტერესებს თავისი მომავალი, როგორც ესახება, აი ხო, იცით ახლა თქვენ რაც გინდათ ხო მომავალში, თქვენი მიზნები, თქვენი გეგმები, ხო გაქვთ რაღაცა ჩანაფიქრი, ხო? აი როგორც გესახება თქვენი მომავალი. ნახოთ, ოშო ძენ ტარო რამდენად დაადასტურებს ამას და რა პროგნოზი აქვს თქვენთვის. აი წინააღმდეგობებიც გამოჩნდება, აი რაც უნდა გაითვალისწინოთ. ნახოთ, ამ ყველაფერზე ექნება პასუხი ოშო ძენ ტაროს. მიმდინარეობ საჯარო გაშლა, გარანტიას რა თქმა უნდა და ბუნებრივია ვერ ვიცლები, რომ ეს აუცილებლად რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. მაგრამ არის ესე იგი, მეუბნებიან, ბევრი მეუბნება, რომ რეზონირდა ჩემთან მიმართებაში, თითქოს ჩემზე მესაუბრებოდი, თითქოს ჩემზე ამბობდი, თითქოს ჩემი გაშლა იყო. რაღაც აი ესეთი მაყოფილი კომენტარები იწერება ჩემს არხზე. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს მოლოდინებს. ნახოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და შევხედოთ აბა. პირველი. თქვენი მოლოდინი. მეორე. თქვენი სურვილი. მესამე. რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? ანუ წყალქვეშა დინებები, ხო? რა უნდა გაითვალისინოთ? რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? მეოთხე, ყველაფერი კარგად იქნება. ანუ რამდენად დაადასტურებს აი ამას ოშო ძენ ტარო? ყველაფერი კარგად იქნება. რა სიტყვის ამაზე? რა ინფორმაცია იქნება? ნამდვილად ყველაფერი კარგად იქნება? თუ რაღაცები უნდა გაითვალისინოთ? ამაზედაც ჩავეკითხებით. მეხუთე, ტაროს რჩევა. აი ეს ტაროს რჩევა. ნახოთ. პირველი, თქვენი მოლოდინი. თქვენი მოლოდინი. სუფთასულის ადამიანი. მიამიტი ადამიანი, რომელიც ოცნებებით ცხოვრობს, რომელიც კოშკებს აგებს ცხოვრებაში, რომ აი ასე იქნება. და არ არის გამორიცხული, რომ ძალიან ისეთ მიამიტურ ნაბიჯებს დგამდეთ. რას მოგიტანთ ეს ნაბიჯები, კაცმა არ იცის. ხო? აქ ჩანს ესეთი არკანი. სუფთასულის ადამიანი, ხო პირდაპირ როგორ გაკადრებთ თქვენ, მაგრამ ნახეთ რა აწერია ამ არკანს. პრინციპში უეშმაკო ადამიანი. სულელი გამოდის, ხო ესია? ვისაც არ აქვს ეშმაკობა. ეშმაკობა აუცილებელი ფაქტორია ცხოვრებაში თავის გატანისთვის. აუცილებელი დიპლომატია ეშმაკობა. ეშმაკობა არის ჭკუა გონება. გესმით, ჭკუა და გონება. იყო კეთილი, არ გიშლის ხელს იყო ეშმაკიც, რატომაც არა. ეშმაკი შეიძლება იყოს ადამიანი, მაგრამ ბოროტი ეშმაკი არ უნდა იყო. გესმის, სხვის ბედნიერებაზე არ უნდა, სხვის უბედურებაზე არ უნდა ააგო შენი ბედნიერება. აი ასეთი არ უნდა იყო, ასეთი ეშმაკი. უნდა იყო ბძენი, უნდა იყო გონიერი, უნდა იყო ჭკვიანი. მოდით ნახოთ ახლა მეორე, თქვენი სურვილი, სამომავლო სურვილი. ნახოთ აბა, სამომავლო სურვილი. სურვილები გაქვთ თქვენ. სურვილები გაქვთ, მაგრამ იმდენად ქაოსია თქვენს გონებაში, იმდენად დიდი ქაოსია თქვენს ტვინში, არეულია აი აზრები, როგორ მოიქცეთ, რანერად მოიქცეთ, ქაოსურად მოქმედებთ, ქაოსურად ფიქრობთ, დალაგებული არა გაქვთ ჯერ თქვენი გეგმები, თქვენი მიზნები, თქვენი აზრები, რანერად გინდათ თქვენ, რომ
მომავალი ააგოთ? როგორ გესახებათ მომავალი? ფაქტიურად თქვენ ოცნებაში იმყოფებით. მესამე, რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? აბა ვნახოთ. რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? მოვლენებს არ უნდა გაუსწროთ. არ უნდა გაუსწროთ აგრეთვე თქვენ შესაძლებლობებს. თქვენი შესაძლებლობის მიხედვით უნდა იმოქმედოთ, გესმით? სურვილებმა არ უნდა გაუსწროს თქვენ შესაძლებლობებს. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ მიიღებთ რას? ნოლი შედეგი. ამიტომ ჯერ შესაძლებლობები უნდა ქონდეთ, ნიადაგი უნდა ქონდეთ მომზადებული, უნდა ქონდეთ განათლება, შორჭვრეტა, გონიერება, გამოცდილება და შემდეგ უნდა გადადგათ ნაბიჯები. ამისათვის საჭიროა რა? ჭკუა გონება და მოციფულობა, რაც უნდა გაითვალისწინოთ. Ну, მოციფულობა ეს ასოცირდება კიდევ რაღაც გარკვეულ ასაკთან. Да, არ არის აუცილებელი ასაკი, შეიძლება ადამიანი ახალგაზრდა იყოს, მაგრამ იმდენი გამოცდილება ქონდეს მიღებული, რომ ბევრ ასაკოვანს არ ქონდეს იმდენი, ხო, ნანახი. Ай, რაღაც ესეთი რაღაცა ჩანს აქ. მეოთხე, ყველაფერი კარგად იქნება, როგორ ხედავს ამას. დიახ. დიახ. ყველაფერი კარგად იქნება, მართალია. მაგრამ არა დღეს, არც ხვალ, არც ერთ კვირაში და არც ორ კვირაში. შეიძლება ერთ წელიწადშიც არა, მაგრამ დადგება აუცილებლად ეს მომენტი, როცა ყველაფერი მართლა კარგად იქნება. თქვენ მიაღწევთ სულიერ მენტალურ სიმწიფეს, აი მაშინ იქნება კარგად ყველაფერი. მაშინ აღსრულდება თქვენი ოცნებები, მაშინ აღსრულდება თქვენი მომავალი, თქვენი ის ოცნებები, თქვენი ჩანაფიქრები, როგორი მომავალის გასახებად თქვენ ეხლა, ხო? აბა ნახოთ შემდეგი შეკითხვა, მეხუთე ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა. ერთგულება. რჩევა ასეთია, რომ ნუ იქნებით გულუფყვილო და თუ შეამჩნევთ, რომ ადამიანი ქალატობთ, ნუ დაუწყებთ მას ბრძოლას, გაუშვით თქვენი ცხოვრებიდან. გესმით? გაუშვით თქვენი ცხოვრებიდან. ეს შეიძლება იყოს თქვენი პარტნიორი სამსახურში, შეიძლება იყოს თქვენი პარტნიორი რომანტიკულ სფეროში, აი თქვენი რჩევა, სამყაროს რჩევა. Ну იქნებით ეჭვიანი. Თუ თქვათ, რამის ამჩნევთ თქვენს პარტნიორს, გაუშვით თქვენი ცხოვრება, დაიკავეთ დისტანცია და არავით არ ეჭვიანობა და არავით არ ჩხუბი. არავით არ ჩხუბი. განაგრძეთ გზა შვიდობიანად. აი როგორც წარმოიდგინეთ ახლა. ავტობუსმა გაგასროთ, ხო? ხوار გაეკიდებით და ხوار ჩამოეკიდებით ზეთ, ხო? უნდა დაელოდოთ იგივე ნომერს, რომელიც მოვა რამდენიმე წუთში. შეიძლება 5 წუთში არ მოვიდეს, შეიძლება არც 10 წუთში მოვიდეს, მაგრამ შეიძლება 9:30 საათში მოვიდეს, მაგრამ აუცილებლად მოვა, ხო? აუცილებლად მოვა. აი ესია ესეც. შეიძლება ამან არ გაგიმართათ ამ პარტნიორმა, შემდეგი აუცილებლად გაგიმართლებთ. აი რაღაც ესეთი პრინციპით. უბრალოდ რისი თქმა მინდა, არ გამოხვიდეთ წყობიდან, არ განერვიულდეთ, საკუთარ თავს ეცით პატივი. თქვენ თქვენი ენერგიების ხარჯვით ვერაფერს ვერ მიაღწევთ. თქვენი ეჭვიანობით, თქვენი ყვირილით, თქვენი ჩხუბით ვერაფერს ვერ მიაღწევთ, გარდა იმისა, რომ თქვენ დაკარგავთ ძვირფას კოსმიურ ენერგიას და დაიბინძურებთ ბიოველს. აი ესე. გაწონა სწორდით, რაც არ უნდა უარყოფითი ადამიანი შეგხვდეთ, რაც არ უნდა გამღიზიანებელი ადამიანი შეგხვდეთ, მიუტევეთ და გაუშვით თქვენი ცხოვრებიდან. ან თქვენ გამოდით მისი აი სივრციდან. ასე ჯობია. შემდეგ ახლა ვნახოთ. ჩვენ არ მოვჩენილ ვართ აქ. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ როგორ გესახებათ მომავალი. ეხლანდელი თქვენი პოტენციალი მაინტერესებს. თქვენი ეხლანდელი პოტენციალი. ინტენსიურობა. ნახეთ, ინტენსიურობა ამოვიდა. ახლა ნახეთ რა ხდება. თქვენ ამოდიხართ გამოუცდელი ადამიანი, რომელმაც არ იცის ნაბიჯები გადადგას, მაგრამ სადგას კაცმა არ იცის, ხო? თანაც ინტენსიურად დგავთ ამ ნაბიჯებს. აი აქ უკვე ფრთხილად უნდა იყოთ. ინტენსიურად დგავთ სულელურ ნაბიჯებს, წინდა უხედავ ნაბიჯებს. სადამდე შეიძლება მიიყვანოთ ამ ნაბიჯებმა. ხო? ხო, თქვენ თვითონ ხო ხდებით. სადამდე შეიძლება მიიყვანოთ ამ ნაბიჯებმა. მოდით შევეკითხოთ. სადამდე მიიყვანთ ეს ნაბიჯები, ინტენსიურობა.
ეს თქვენი ნაბიჯები აუცილებლად მიგიყვანთ რაღაც გარკვეულ განსაცდელამდე, რომელიც დაგაფიქრებთ. აი, უკვე მოვიდა სიბრძნე გესმით. დაგაფიქრებთ, დაფიქრება სიბრძნეში არის დაფიქრება. სიბრძნე ფიქრში არის სიბრძნე. ნახეთ, თქვენ აუცილებლად მოგიწევთ დაფიქრება და გადაფასება. საკუთარი თავის შეცნობა და საკუთარ თავს შეეკითხებით შემდეგ, რატომ მოვიქეცი ასე? სადამდე მიმიყვანა მე ამ ნაბიჯებმა? გესმით? Და მე უკვე უარყოფთ აი ამ თქვენ ნაბიჯებს და უკვე იტყვით, რომ მე ეს ნაბიჯები არ უნდა გადამედგა, იმიტომ რომ მე ამ ნაბიჯებმა აქამდე მიმიყვანეს, გესმით? აი ეს არის. თქვენმა მიამიტობამ, თქვენმა წინ დაუხედავობამ და უბრალოდ დაუხედავობა მიგიყვანთ ძალიან ისეთ ასპექტამდე, ისეთ მოვლენამდე, როცა თქვენში გამოიწვევს დაფიქრებას და ეს უკვე დიდი რაღაცა. ეს უკვე არის დიდი ნაბიჯი მენტალური განვითარების გზაზე. ეხლა მე მინდა, რომ ოშო ძენ ტაროს გარდა შევეკითხოთ ჩვენს ოქროს ტაროს თქვენი მომავალი. ნახოთ, როგორ გესახებათ თქვენი მომავალი. აბა შევეკითხოთ. როგორ გესახებათ თქვენი მომავალი? და როგორ ხედავს თქვენს მომავალს? ოქროს ტარო, ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს მომავალს. აქაც ამოხვედით ასე, ნახეთ. მიამიტი სულელი. უკაცრავად ასე სულელს რო ვამბობ, მაგრამ ესე ქვია მარკანს, ეს არის კეთილი ადამიანი. მიამიტი ადამიანი, ერთგვარად არადიპლომატიური, საერთოდ დიპლომატიას მოკლებული ადამიანი. ასეთი ადამიანი ხელის გულზე დაყავს სამყაროს, ხელის გულზე ეფერება, იმიტომ რომ სუფთა სულის ადამიანია, მისი სული საერთოდ არ არის დაბინძურებული უარყოფითი ენერგიებისგან და ამიტომ სამყაროს იმდენად უყვარს ეს ადამიანი, რომ უფრთხილდება მას. თქვენ ხართ ესეთი ადამიანი, რომ სამყარო გიფრთხილდებათ. თქვენი მოლოდინები ჩანს მომავლისგან, რომ ელოდებით, ნუ რაღაცას ელოდებით და ვნახოთ ეს მოლოდინი ოდეს ხარს როგორ გამოჩდება. ფინანსებთან დაკავშირებით ჩანს, კიდე რაღაცა გზას გადიხართ, რაღაც სიბზნებს გადიხართ და შეიძლება ითქვას მასწავლებელი, ცხოვრებისეული მასწავლებელი ჩანს, აქ ცხოვრებისეული მასწავლებელი, რომელიც გასწავლით თქვენ და ეს შეიძლება ითქვას, რომ ეს არის განსაცდელი, განსაცდელებს ეს სწავლობ თქვენ. ჩანს თქვენ ცხოვრებაში კიდევ მეუღლეა თუ არ ვიცი ვინ ქალბატონი ჩანს, რომელიც ფინანსურად რაღაცა თავის საქმეში არის ძლიერი. და ვნახოთ ეხლა უკვე ტაროს რჩევა, რომ გამოხვიდეთ ამ ფიქრებიდან. გადაჭარბებული ფიქრები, არაფრის მომცემი ფიქრები არაფერს არ მოგიტანთ. პირიქით ენერგიას წაგართმევთ და ეხლა დავსვათ ასეთი შეკითხვა, გადამწყვეტი შეკითხვა, რომ რას მოგიტანთ მომავალი, აი ამ ფონზე. მაგალითად, როგორ ვთქვათ, ორ წელიწადში, როგორ ჩანხართ თქვენ? როგორ ჩანხართ თქვენ ცხოვრებაში? ახალი პერიოდი იწყება, ეს აუცილებელია, ეს არის გარდამტეხი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა ახალი იწყება, რაღაცა ძვირფასი იწყება თქვენთვის. თქვენს გვერდით დგას ქალბატონი, რომელთანაც გინდათ უფრო მე, კი ბატონო, ეს ქალბატონი არის ბრძენი, ცოტა რაღაც ბუნებრივად მაგიური თვისებებით, ინტუიცია მასში ძალიან განვითარებული. თქვენ და ეს ქალბატონი ამოხვედით და აგრეთვე დაოჯახება. შეიძლება ეს ქალბატონი თქვენ იყოთ, ან ეს მამაკაცი თქვენ იყოთ. ტარო იშლება ორივე სქესისთვის, ქალბატონებისთვის და ბატონებისთვის. მინდა გაჩვენოთ აი ეხლა ეს მომავლის არკანები, თქვენი ოცნება, ნუ პირველ რიგში ამოვიდა აი ასეთი ბედნიერი არკანი, სამი არკანი, ნუ ბედნიერება, რა თქმა უნდა, დაოჯახება, დაოჯახების არკანი, ვინსაც აქვს ეს ოცნებად.
და ვისაც აქვს ოცნებად მატერიალური კეთილდღეობა, ნახოთ აბა როგორ გესახებათ მომავალი მატერიალური თვალსაზრისით, ნახოთ აბა როგორ გესახებათ მომავალი მატერიალური თვალსაზრისით. ხო, მატერიალური კეთილდღეობა თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი. ეს დადგება როგორც ოშოძენტაროში გამოჩნდა. ეს არ იქნება არც დღეს, არც ხვალ, არც ერთ კვირაში და არც ორ კვირაში. და რაღაცები მოხდება, რაღაცა დაბრკოლებები, რაღაცა განსაცდელები, რაღაცა მოვლენები. თქვენ ამ მოვლენების გადალახვა მოგიწევთ, გადალახავთ კიდევაც ჩანს ემოციები, ემოციები, ფიქრები, ხან მიუკარებლობა, ხან ჯიუტობა და აი მოვიდა კიდევაც წარმატება. წარმატება, გამარჯვება, აი გამარჯვება ფინანსებთან დაკავშირებით, ეს ვისაც აინტერესებს კარიერასთან დაკავშირებით. კიდევ გეუბნებით, ცოტა დაგვიანებით ამოვიდა, მაგრამ როცა მოვა დიდი ტემპით შემოიჭრება თქვენ ცხოვრებაში, დიდი სისწრაფით შემოიჭრება. აი ესეთია კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, კრეატიულობა, თქვენი საქმიანობის შედეგი. გამარჯვება ფაქტიურად. გიახლოვდებათ, მაგრამ არც ისე მალე, რაღაცა პერიოდში შემოვა ეს თქვენი გამარჯვება. ეს არ არის ეხლა ძალიან შორი პერიოდი, სადღაც ნუ 5 წლამდე რაღაც აი ესე. კიდევ გეუბნებით, ეს არც 5 დღეა, არც 5 კვირა. უბრალოდ რაღაცა მოვლენები უნდა მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, გადაფასებები უნდა მოახდინოთ თქვენ ცხოვრებაში და თქვენ თვითონ უნდა ამაღლდეთ ისიც, მენტალურად უნდა განვითარდეთ და სულიერად უნდა განვითარდეთ. თქვენ როგორც მიამიტი ადამიანი, თქვენ როგორც გამოცდილება მოკლებული ადამიანი, თქვენ ხომ უნდა მიიღოთ ეს გამოცდილება? აბა როგორ უნდა ისწავლოთ გვაგონება? როგორ უნდა ისწავლოთ ცხოვრება თუ არ მოხდა ეს განსაცდელები და თუ თქვენ არ დაფიქრდით? როგორ? ამიტომ რაღაცები მოხდება სამყაროს მიერ გაკვეთილებით თქვენ ცხოვრებაში, რაც თქვენ გასწავლით სწორი ნაბიჯების გადადგმას. რო ყველაფრისთვის მზად იყავით და იცით რა არის, მშვიდობა ქონოდეთ, მშვიდობიანი განსაცდელები, რა თქმა უნდა, რომ ჯანმრთელად იყვნენ თქვენი ახლობლები, საყვარელი ადამიანები და დანარჩენს ყველაფერს მოევლება ყველაფერს. და მოდით ნახოთ ერთი არკანი, აი მაგალითად ამოვიღებ მე-12 არკანს თქვენთვის. როგორ ხედავთ თქვენ 5 წელიწადში? როგორ ხედავთ თქვენ 5 წელიწადში? ნახოთ. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 და 12. შეხედეთ. თქვენს თვალწინ ამოვიღე მე-12 არკანი. და სხვათა შორის, ცოტა ხნის წინ ქალბატონს გავუშალე პერსონალურად ტაროს გაშლა და მანაც დამისახელა მე-15 არკანი მგონი და მე-15 არკანზე ამოვიდა აი ეს. გამარჯვება. გამარჯვება კარიერულ საქმიანობაში და საერთოდ გამარჯვება თავის ადამიანის ჩანაფიქრებში. ადამიანი იმარჯვებს თავის ჩანაფიქრებში. აი ესეთი არკანი ამოვიდა თქვენთვის. მე-12 არკანი თქვენთვის. რომელიც დავასახელე, რომელიც ჩავიფიქრე თქვენთვის. ანუ თქვენი მოლოდინი მომავალზე, როგორ გესახებათ მომავალი. აი ესეთი მომავალი იქნება თქვენთვის შემოკარგებო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია, ეს მოწონება აუცილებელია. თითოეული თქვენი ლაიქი არის ძალიან დიდი რაღაცა, როგორც მადლიერების გამოხატულება. ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ თუნდაც, როგორც სამოტივაციოთ და ტაროს არხის წარმატებისთვის არის აუცილებელი და ძალიან კარგი ყოველი თქვენი მოწონება. შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენსავე შემოთავაზებულ თემაზე.
როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ ამათუიმ სიტუაციაში, დარჩეთ თუ გახვიდეთ ამათუ ურთიერთობიდან თუ სიტუაციიდან, წახვიდეთ თუ წამოხვიდეთ ევროპიდან და რა შედეგს გამოიღებს ევროპაში გამგზავრება თუ ევროპიდან დაბრუნება და ასე და ასე შემდეგ. რამდენი ადამიანიც არის, იმდენი პრობლემა და იმდენი შეკითხვაა. მინდა გიცურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ შემოკარგებოდა. აი ასე გამარჯვებულებს გევლოთ. ასე გამარჯვებულებს გევლოთ, ჩემო კარგებო. მომავალ შეხვედრამდე.